Super tamash tu itamashat. Da rashimdgomarobs mains getqvit. Shemova studiyashi 2-5 tu tken datankhvtebit super tamashs, ertshi devs bankroti, ertshi devs gaormageba. Anu gagiormagdebat. Kula nishnevs rom gagiormagdebat. Pankhada isetsakhot sakhshi, magram bankroti tu amogividat, nuli khulit mogitsevt sakhshi tsaslot, tumsa gamarjobuli statusi isev shekrchebat. Ara metavidan met kan didi madloba isa maqurebas chems megobrebs kidev ertkhol didi bodis zal ertobashi iqo qola mertat itamas metavidan me davanose ro cheta azartuli zetmetat iseti ikneboda azart chven gagvekhada maquna sheni gam asetits gam mogekhmarebodlen qola tkenze khmarebodit mat da iset megobruli kardi tamashi gamogu me da gigan moviget da kidev ertkhol ibatano tu khare giga esa amas ukve gigatsqet Giga. Ай, რავის მითამაშოთ, აბა. აბა რა, აბა რა. მოდი. მაკურა და გიგა, შუაში თქვენ. კარგია, უფრო კარგი რესტორანში ვიქნით. ნეტავ, ნეტავ. ეხა არცა. მაკურა, მოდი, შენ და გიგა უნდა გავა. შენ წადე. აი, მოდი, ერთი, მიდი შენ არჩიე. ასე? მიდი, მაკურა. არა, მიდი, არა, შენ და ასე. მე არა, შენ და არჩიე. არა, რა, შენ, მიდი. მიდი, მიდი, მიდი. მიდი, გეხვეწები, გიგა, მოიგე. თუ იგებ, წანო და მაგდა აქედაკები. თუ იგებ, არ ვარი ხარ, თუ აგებ, ოსოლმია. შენ უნდა გახსნა. მიდი იყოს. აი მე მაგ. ახა იყო, ახა იყო, გეხვეწები. მიდი გიგა. გაწურე, გაწურე, გაწურე. გაწურე. გახსე. გახსე. დაიყო. მასვანე. არა. ბიჭო, მარჯვენა უნდა არის. მეორე შეიძლება გაორბაგება. ოცა ბაკურაძეების მაგათი მაინც მოგვიშვით. რა არის, ცოტა. აი იყო. აუ, გზის ფული მაინც მომეთ. ბაკურაძეების მაგათი მოგვიშვით, ცოტა, ბაკურაძე. სამწუხაროდ ბანკროტი მოვიდა სახურები. ვერ ვიტან ბანკროტი რო ამბობ. გირჩია შენ ბავშვმა რო. ჩემს სტუმრებს ამოზდით, ჩემს სტუმრებს, მაგრამ რა ვქნა. მეორეში ხო?